დაასრულე წინადადება. მე არასდროს მდგარ ვარ სკეიტბორდზე. ბარემ ერთად ვისწავლოთ სკეიტბორდზე დგომა და მოტივაციისთვის გავჩუქებ 50 ლარს და სამ ყუთ ბარემის ახალ შოკოლადის ბატონს. ახლა? კი ახლა. წამო. მოვედით დედაენის პარკში, რადგან არ ვიცი სკეიტ დგომა რომ გასწავლო, გამოცდილი სკეიტერი სანდრო დაგვეხმარება. გაიმარჯობა. და ისე რომელია სწორი? სკეიტბორდზე დგომა თუ სკეიტბორდზე კატაობა? სკეიტბორდზე დგომა. ჯერ ვისწავლით სკეიტზე დგომას, მერე შევეჯიბრებით და ბოლოს მოვიგებ მე. ვნახოთ. უი, ბარემ დამცავები დავიმაგროთ. მე ვარ მიხო და ეს არის ჩემი პირველი მცდელობა სკეიტბორდზე. მე ვარ ნუცა და ეს არის ჩემი პირველი მცდელობა სკეიტბორდზე. შეგიძლია ორნაირად დადგე. ან ესე დაადგო წინა. ცოტა უკვე ვისწავლეთ, ხო? ცოტა კი. მოდა ბარემ შევეჯიბროთ. რაში? თითოეულს გვაქვს სამი ცდა. ვინც შეძლებს, რომ იქიდან ჩამოვიდეს, იქ ავიდეს და ისევ ქვემოთ ჩავიდეს, გამარჯვებულიც ის იქნება. მაწყობს. მართალია ჩელენჯში ვერც ერთმა ვერ მოვიგეთ, მაგრამ რახან სკეიტბორდის სწავლას დამთარხდი, სამი ყუთი ბარემის ახალი შოკოლადის ბატონი და 50 ლარი შენია. რა არის ერთი რამ, რაც არასდროს გიცდია, მაგრამ გინდა რომ ცადო? დაგვიწერე კომენტარებში.